სუნამო არის ტანსაცმელი, რომელსაც არასოდეს არ იხდიან. გრძნობენ, მაგრამ ვერ ხედავენ. სუნამოს მოდა დღეს თავს იხსნის მცირე მოთხოვნილების მინიმალიზმისაკენ და ისრაფის ზედმეტობისკენ. არომატები უფრო ღრმა, ნატიფი და მდიდრული ხდება. ტელერეცეპტი განსხვავებული მიზანსწრაფისა და შეხედულების მქონე მამაკაცებს განსხვავებულ სუნამოებს გთავაზობთ. თანამედროვე პარფიუმერიის ისტორიაში მამაკაცური ხელოვნური არომატის ნაცვლად მოდის ძლიერი ნატურალური სუნი, რომელშიც აუცილებლად უნდა დომინირებდნენ ხის, მწვანე და სუნელ სანელებელი ნოტები. შედარებით ახალგაზრდა, პოზიტიურ და ჯიუტ მამაკაცებს ფირმა კრისტიან დიორი თავაზობს ახალ ყინულოვან არომატს სახელწოდებით ფარენგეიტი. განსაკუთრებით ტემპერამენტიან, მომხიბლავ და მექალთანე მამაკაცებს ფირმა ბევერლი ჰილსის თავაზობს ჯორჯიას. ეს უფრო გაზრდის მათ დამინდობის და სიმპათიის ფაქტორს. რბილი ხასიათის მქონე მეოჯახე და ერთგულ მამაკაცებს ჯუპი მოუხდებათ. რბილი და მყუდრო არომატი სწორედ რომ მათი გემოვნების სფეროა. სუნამო სელავი პარიზში დაიბადა. ეს არის არომატი ნამდვილი არისტოკრატებისა და პოპულარული პიროვნებებისთვის, რომლებიც აფასებენ კომფორტს და დახვეწილობას. გამბედავ, მეომარ და სპორტულ მამაკაცებს ფირმამ Parfum de Homme შეუქმნა ახალი სუნამო სახელწოდებით მონტანა. ორიგინალური სუნია მისთვის, ვისაც უყვარს ღია სივრცე, ჯინსები და რა თქმა უნდა თავისუფლება. სუნამო La Du et Arme შექმნილია სპეციალურად ჯარისკაცების, მეომრებისა და სამხედრო პირთათვის. სუნამოს ფლაკონი ხელყუმბარას გავს, მაგრამ მშვიდობიანი შინაარსი აქვს. საყოველთაოდ აღიარებულ კუმირებსა და ფავორიტებს ენერგიულ ძალზედ მიმზიდველ სუნამოს სამურაის მურჩევ. ხიფათიან და რისკიან მამაკაცებს ფრანგი ვიზაჟისტები კრისტიან დიორის პუაზონს ურჩევენ. მომაკვდინებლად ნებიანს და თანადროულად ნასს. ფიცხ და ემოციურ მამაკაცებს, რომელთაც უყვართ ინტრიგები, პუემს თავაზობთ. აქ მეფობს ჯასმინი, რომლის გარშემოა ფორთოხალი და ყაყაჭი. გაითვალისწინეთ ერთი გარემოებაც. არ დაისხათ ბევრი სუნამო დილით. უმჯობესია თუ მას თან წაიღებთ და მთელი დღის განმავლობაში იფთურებთ. სამსახურის ზედმეტად ნაჯერი სუნამო არაკორექტულია. ცნობილი პარფიუმერი ედმონდ რუდნიცკა მორიგი საქმროს არჩევისას ყოველთვის ეკითხებოდა ქალიშვილს, რისი სუნი ასდის მას. ასე რომ სუნამო, რომელსაც ირჩევთ, უნდა მოგწონდეთ პირველ ყოვლისა თქვენ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ მას თქვენი განუმეორებელი სუნი და საკუთარი ხასიათი აქვს.